Mașa se dau brundit clau, ar da idar dos, pirda pirieterși, gadat se mit cartuli sporti, Facebook live, ar da gauit cleșe, gizliat mi-o de unul toal, ui da, că ce gadat se mi-o mi-o rena celida, mi-o rest uman, și să vă mișe trogur da oanu, se tau vidan, mi-o sa catolus, gadat burtis federații, gamge obis, hemzuaneli, pata guras paulia, ce n-a netat, pata madluba piruelic și rom, moi sale, mohodi, ce n-a gadat se mașie, gadat se mașie, de ce n-a gușinat, ui sa obret, s-o gadat cartul sport sezonul, va scoara pers, a se tucat, da, vistan tu ara, თქვენთანი იქნება საინტერესო საუბარი საქართველოს ეროვნულ ნაკრებზე, რომელსაც ორი ძალიან პრინციპული მატჩი ელოდება 11 და 14 ნოემბერს. აქვე დავაანონსებ და ვეთქვი ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რომ საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი შემოგთავაზებთ ორივე მატჩის პირდაპირ ტრანსლაცია, ჯერ ისლანდიიდან 23 საათი 35 მინუტიდან და შემდეგ უკვე 14 ნოემბერს ახალი ჩვენი ლამაზი მაგარი დარბაზიდან უკვე საქართველოს იტალია 19 საათიდან. Ბატა, რაღაც პრობლემები იყო, როგორც ვიცით, გამგზავრებასთან დაკავშირებით, ტექნიკური თვითმფრინავთან დაკავშირებით, მაგრამ მე მგონი ყველაფერი კარგად დამთავრდა, ბიჭები ისლანდიაში არიან, ხო? არ დაიდარდოს რადიო მსმენელს მივესალმები უპირველეს ყოვლისა და თუ შენს მოგესალმები და ჯერ არ არიან, მოდი ესე ვთქვი. ხო, ну რაღაც ეხა უნდა ჩამა, მალე უკვე ჩავლენ, ხო, რაღაც. ხო, ну ცოტა ხანში ჩავლენ, ძალიან გაწვალდნენ გზაში, აქ არ დავკონკრეტდები იმდენად, რამდენად ძალიან აქ ამას მნიშვნელობა, მაგრამ ლუდგანზას პრობლემებიდან გამომდინარე წარმოიშვა ჩვენთვის ეს დისკომფორტი, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ გუშინ დელიტრიდან მოყოლებული რამენაირად ბიჭები გაუძლებენ პრობლემებს და უკვე ხვალიდან შეუდგებიან ისინი სრულფასოვან მზადებას იმ მატჩისთვის, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ნაკრების, ეროვნული ნაკრების აი ისტორიაში, რომელიც დამოუკიდებლობიდან იწყება ესეთ მნიშვნელოვანი მატჩი, მე ისლანდიას გულისხმობ და არა იტალიას. პირველ რიგში ისლანდია, რა თქმა უნდა, საქართველოს ნაკრებს უბრალოდ არ ქონია იმდენად ბევრი რამ დევს აი ამ გამარჯვების შემდეგ და გამოწვევით ღმერთმა არქნას და წაგებიდანაც გამომდინარე. ანუ იმდენად დიდია მოგების ფასი და იმდენად მნიშვნელოვანია ღმერთმა არქნას წაგების ფასი, რომ აი ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მითუმეტეს ისლანდიის მატჩი მოვიგოთ. Da, mi-s didi imedi ma. Rogori განწყობა გუნდში, მე როგორც ვიცით და როგორც შევიტყვეთ ჩვენ ინფორმაციით, ну ძალიან სასიამოვნო ის არის პირველ რიგში, რომ თოკო გვიბრუნდება. Მე მგონი მანდ უკვე აღარაფერი აღარ შეუშლის ხელს, გადაწყვეტილია რომ თორნიკე ოდნა მოგვიანებით, მაგრამ ჩვენს ნაკრებს შეუერთდება. წინა დღეს როგორც ვიცით, ხო? კი, მაგას გვიხარია ყველას, რომ შერმადინმა დაიწყო და ათამაშთა ისე როგორც შევია ხოლმე და გუშინ წინას ვესაუბრე და კიდე არ არის თავისავით ყოფილი, კიდე მეტი შემიძლია, ხა 20 ქულა 7 მოხსნა და ასე შემდეგ ბილბაოსთან და ის ლიდერი მაკფადენზე იყო პატა. Საუბარი თითქოს გუნდი ქონდა გაჭიმული, გაგვისკდა ყველას გული, მაგრამ მე მგონი ყველაფერი კარგად არის, ხო? დავიწყოთ კატო მართალი ხარ შენ, ახლა ჩვენთვის უპირველეს ყოვლისა ამ მნიშვნელოვანი თამაშის სცენარი ის რომ ყველა იყვნენ ჯამთენი, ხო? და დავიწყოთ იმ სასახარულო ცნობით, რომელიც ყველას გვაგდა, რომელმაც ჩვენი გულები ერთეულად კიდევ უფრო იმედიანად განაწყო, იმიტომ რომ ვიცით ადამიანს მოვიდა ისეთი იმედიანად დიდი ტრავმა, მე აქ ფიზიკურ ტრავმას არ გულისხმობ, ეს იყო ფსიქოლოგიური, ეს იყო მორალური, იმდენად დიდი, რომ თორნიკესნაირ მდგრადი ნერვების ადამიანს შეეძლო ეს ყველაფერი. წარმოიდგინე, რომ თორნიკეს ჩემპიონატი უნდა ყოფილიყო თბილისში და შედეგს თავი დავანებო. რამდენად დიდი იყო ის იმედგაცრუება, რომელიც მიიღო თორნიკემ და მასთან ერთად ყველა ჩვენ, ხო? Da, am bine რომ ესე მალე მოახერხა. Მე არ მქონდა იმედი, არ მოვიტყილები დრამის შემდეგ, რომ ნოემბრის პანჯარაში თორნიკე იქნებოდა ჩვენთან ერთად, მაგრამ საბედნიეროდ მოხდა ოპერაციის გარეშე მისი რეაბილიტაცია და უკვე ორი თამაში მოასწრო მან და ოჩახ, მოდი ესე შევაკებს კარიოლო, რომ არ ტვირთავს მას ისე ძალიან. 16 წუთი 3 და ეს. Და ესე ნელა აპარებს იმას. Მე იმას არ ვამბობ, რომ კარიოლო საქართველოს ნაკრებზე ფიქრობს. დასაკვირველია, ის ფიქრობს ვირტუსზე, მაგრამ ეს ჩვენს გვადგება და ეს ამ მომენტში ჩვენთვისაც ხელსაყრელია. თორნიკე მითამაშა ცოტა, შემდეგ ითამაშა ცოტა უფრო მეტი და ზეგ უკვე ხვალ უკვე თამაში, არა, მილანში, არმანისთან. სერიოზულ თამაშია. ხო, თან ძალიან მნიშვნელოვანია ორივე გუნდისთვის, ახლა ევროლიგაზე ვიცით ახლა რა ხდებოდა. Da, ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Პირველ რიგში თორნიკე უნდა გამოვიდეს იქიდან ისე, რომ არანაირ დისკომფორტი არ ქონდეს. ითამაშოს
მერტ ვაწერ ხელს იმას რომ არცერთ გულარში არ უთხოს ეს არ მოხდება მაგრამ თავარი მომენტია მანიგზნოს რიტმი სათამაშო რიტმზეა საუბარი მანიგზნოს თავისი სხეულის სრულფასოვნად ისე რომ უკვე რეიკიავიკში მას 11 რისკში პრობლემები არ ქონდეს თორე თორნიკე რო არ იქნება ინფორმაში რა თქმა უნდა ტრავმამდე რო იყო ამაზე ყველაფერთან ხდები და ეს ბუნებრივიც არის ხო სწორია ასე რომ მე ძალიან მეიმედება და იმის გარდა რომ თვითონ თორნიკე გვეყოლება ბიჭებისთვის რომ ხელა სტიმულია თორნიკეს ყოფნა ლიდერი დაბრუნდა კაპიტანი დაბრუნდა და წინ გაუძღობა თავის გუნდს რამდენი წუთი თამაშობს ამას არ აქვს მნიშვნელობა იგივე გიო შერმადინი რომელიც რაღაცაენ ყურებს ჩამოყრილი იყო ხო ევროპის ჩემპიონატზე მასაც რამ ხელა სტიმული ექნება და კარგია რომ რაღაცა ის პრობლემები რომელიც ქონდა შერმადინს მე ვფიქრობ რომ ნელ-ნელა უკვე დაძლეულია გასაგებია ორი წლის წინანდელი შერმადინი და შარშანდელის კი ესპანეთის ჩემპიონატს გულისხმობ ბევრად უკეთესი იყო ვიდრე წლევანდელი მაგრამ თუმცა ჯერ არ ვიცით ახალი დაძლეულია ესე მოვა ეგ თავარი მომენტია რომ ისევ იმ რელსებზე დგას გიორგი როგორიც იდგა შარშა წინ ესპანეთში და ეს კიდე ერთი ორად ზდის ჩვენ შანს ხო სწორია და წედი რომელმაც მართლა გული გადაგვიქანა ყველას მისი ტრავმა გამომდინარე იქიდან რომ ისედაც ძალიან გაჭირვება გვაქვს ჩვენ პერიმეტრის მოთამაშეებში და ედ მაკფადენი უმნიშვნელოვანეს ფიგურაა ჩვენთვის მაგრამ მე ბოლო თამაშებს თვალი მივადევნე ყველას რომელიც 28 ქულიანი 28 ქულიანი მაგრამ აი წინა მატჩი 13 ქულა ჩააგდო შეიძლება ვიღაცისთვის ბევრი არ არის მაგრამ იცი რა იყო საკვანძო მომენტები რომ იქ ყავთ ორი მაგისი მისი ამპლუის მოთამაშე ხა ახალი დამატებული რაისი და იქ ჯოსიც არის მაგრამ სადაც საჭირო იყო სადაც მოგება იყო მაინც ტედ მაკფადენი იდგა რამდენად დიდი ნდობა აქვს მას მსვლელისგან ასე რომ ამ სამი სამკუთხედის მოდი ესე დავარქვათ ჯამთელად ყოფნა საქართველოს ნაკრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი აქვე არ დავივიწყოთ ის ბიჭები რომლებიც მადგარდა იქნებიან მოედანზე და რაც თავარია ყველას აქვს ის შეგრძნება რომ ისინი დგანან ისტორიული მიღწევის მიჯნაზე ანუ თავარია მათ დაიბრუნონ ის რწმენა და ის გაიხსენონ და ის დაიბრუნონ ის თუ როგორ თამაშობდნენ ისინი როგორი ვიგებდით იმ თამაშებს და როგორი თამაშის სქემები აწყობილი სქემები როგორ ასრულებდნენ მონახას რა თქმა უნდა თორნიკესთან ერთად მე დარწმუნებული რომ ბიჭები ყველაფერს ირწმუნებდნენ ხო მეც და მეც მინდა რომ მაგი ვირწმუნო და მე იმე ძალიან დიდი იმედი მაქვს იმიტომ რომ ესეთი მოლოდინით ესეთი გულის ფანცკალით მე საქართველოს ნაკრების არცერთ მატჩს არ დავლოდებ ჩვენ არ დაგვიკონკრეტებია პატა ისლანდიასთან მატჩი ეხა ჩემი დანაშაულიც არის პირველ რიგში მაგრამ ეხლა გამოვასწოროთ რატო აქვს ესეთი მნიშვნელობა ამ თამაშს ხო მსოფლიოს ჩემპიონატზე მოხვედრის ურეალურეს შანსი აქვს ნაკრებს ესეთი შანსი მოდით პირდაპირ ალბათ შენს დამეთახვები არ ქონია და შეიძლება გაიხანი არ ქონდეს. გაიხანი შეიძლება ქონდეს. ისლანდიასთან გამარჯვება ჩვენ გვაძლევს იმის ძალიან დიდ შანსს და იმეს რომ მინიმუმ სამეულში ამ 6 გუნდიანი მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის ქვეჯგუფიდან მინიმუმ სამში მოხვდეთ რომელიც 2023 წელს ინდონეზიას, ფილიპინებსა და იაპონიაში საგზურს იძლევა. კი ბატონო, დათო იცი რა შესაძქმე? იმიტომ არ არის ჩვენ ხელი უნდა ჩავიქნიოთ ეხა მოდი ვიყოთ გულახდილები. ესპანეთს პრობლემა არ ექნება იქ. არა, რა თქმა უნდა. გასვლის და არც იტალიას არ ექნება. მიუხედავად იმისა, რომ იტალია შესუსტებული შემადგენლობით იქნება ამ ფანჯრებში, ისე როგორც ესპანეთი, მაგრამ იმდენად დიდია მათი ფორა, მოდი ესე დავარქვათ. 5 ერზე აქვს. 5 ერზე აქვს, როცა ისლანდიას აქვს 3 მოგება, მოდი ერთები იქით გადავდოთ. 5 მოგება აქვს იტალიას და ესპანეთს, 3 მოგება აქვს. ისლანდიას 2 მოგება ჩვენ და 1 მოგება უკრაინას. ეს ის გუნდები, ვისაც შანსი აქვს. ახლა ჰოლანდიაზე არ საუბრობთ, ხო? ამიტომ ჩვენ რომ წავაგოთ ეს მატჩი, 2 მოგებით გაგვასწრებს და მე შემდეგ რომ ერთი თამაშიც მოიგოს, რა დაიწევი შენ რო ყველა მოიგოს. ის ბოლო ფანჯარაში შეიძლება გავიდეთ ჩვენ ვითამაშოთ. უკვე იმიტომ რომ აზრი აღარ ექნება, ხო? ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია გაუთანაბრდებით ქულებით და გვექნება სათადარიგში გვექნება მატჩი რომელიც გამართება უკვე თებერვლის ფანჯარაში. იქამდე გასაგებია იტალიას სახში ვიღებ და მე თებერვალში უნდა გავიდეთ ჰოლანდიაში, მაგრამ აქ ფეხის დაცემის
უფლებასაც კი გაძლევს. Მე არ მინდა რომ დაგვისწრეს ფეხი ან იტალიასთან ან ჰოლანდიასთან, მაგრამ იმის უფლებასაც კი გაძლევს ერთ ფეხის დასტენის რომ ვერ საერთში მოუგო ისლანდიას და ანუ იტალიასთან და ესპანეთთან ერთად გავიდეს ჩვენი გუნდი. ამიტომ აქ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა სწორედ ისლანდიის თამაში და არა იტალიის. იმიტომ რომ მე ვთქვი ამასთანაც ერთ-ერთ ინტერვიუში რომ იყოს ასარჩევა და თუ მაინ დამაესწრო ერთ თამაში უნდა მოვიდეს ეს უნდა იყოს ისლანდია და არა იტალია. იმიტომ იტალიის თამაშის მოგებამ შეიძლება მაინც არაფერი არ მოგხსნას. კი ბატონო, თუ იმ შემთხვევაში თუ ისლანდიას ვერ მოუგეთ. ასე რომ პატა რაღაც ცნობები ვრცელდება ისლანდია გვაინტერესებს პირველ რიგში და ეს ფრიდრიქსონი ვინც ყავთ თითქოს რაღაცა მცირე ტრავმით არის და კიდევ ერთი კალათბურთელი აკლია თავარი ლიდერი ვალენსიაში რო თამაშობდა. ის ვალენსიაში ხა საერთოდ აღარ თამაშობს და გუდმუნსონი, ნუ ეს ორი ლიდერი ყავს. უბრალოდ ფრიდრიქსონი ლიეტუას რიტაშია, ეხლა არის რიტაში და ჩვენ გამწარებული ვიყავართ ისლანდიას რამოდენიმე წლის წინ მახსოვს ბაზერ ბითერით მოგვიგეს ერთხელ რეიკიავიკში, მაგრამ იმედია აღარ განმეორდება და არის თქმა მინდა მსროლელი გუნდია პატა გარიდან. უპირველეს ყოვლისა საშილად. კი, გეთანხმები, ეხლა მოდი ჩვენი ძლიერი მხარე ვთქვა, როცა ყავს დორნიკე, შერმადინი, ხო ეხლა კი, ეხლა გოგა და სანდრო არ არიან, მაგრამ ეს ორი სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ და იქ ბექამა დაეხმარება. ნუ ამ კომპონენტში ჩვენ აშკარად უპირატესობა გვაქვს, ხო სწორია. კი. ანუ მათი თამაშის სტილი არა ჩვენნაირ ნაკრებთან, ზოგადად არის ისეთი, რომ ისინი ისრიან ბევრს, ისრიან პერიმეტრიდან, რასაკვირველია, სამწამიანიც უნდათ რომ დათვირთონ, მაგრამ მათი მთავარი არ არის, ზოგადად არის სწორედ პერიმეტრი. და საქართველოს ნაკრებს აი მთელი აი ხნის მანძილზე ქონდა ეს პრობლემა, ჩვენ რომ პერიმეტრს ვერ ვიცავდით კარგად. ვერ ვიცავდი. თუ ჩვენ ეს არ გამოვასწორებთ ამ მატჩში, მი თუ მეტეს ისლანდიას და შეიძლება კატასტროფა მოხდეს. იმდენად რამე თუ ეხლა სამწამიანში ასე თუ ისე დარწმუნებული ვართ რომ ჩვენ სამწამიანში არ ამგონია ხო თანიხა შევიდნენ და ყველა ბურთი ჩაგვიგდონ იქიდან, ეხლა ამას არ დაუშვებენ ჩვენები, ხო? ანუ რა არის, ჩვენ უნდა დავკეტოთ პერიმეტრი. უნდა იმას არ ვამბობ, რომ ყველა არცერთი ბურთი არ ნავასრულინოთ, გასაგებია სკალადბურთია და მაგას ვერ გააკეთებ, მაგრამ უნდა შევქმნათ იმდენად დისკომფორტი სროლების დროს, რომ მათი სროლების უმეტესი ნაწილი იქნეს აცილებული. აი ეს იქნება ჩვენი მთავარი კოზირი და მთავარი კოზირი თუ ამას მივახციეთ იქნება და აი ეს უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ შანსი შეგვიმცირდება. მე ამის იმედი მაქვს, იმიტომ რომ მე და შენ თუ საუბრობ და მაყურებლებმა რო ისიან, ეს ის ზუროს, მე ეს ისიან მისმა მცნელებმა და რასაკვირველია ისინი ამ დღეებში დეტალურად განიხილავენ თითოეულ ამ ნიუანსს, თითოეულ ამ მომენტს და ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ასე ჩვენ ვილაპარაკეთ სწორედ ესეთ სქემით თამაში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ისლანდია არის მთავარი სასაუბრო თემა და ამიტომაც ისლანდიაზე დავიწყეთ, მაგრამ ნუ იტალია და იტალიაზეც უნდა ვიკითხო, აუცილებლად 14-ში გვიწევთ იტალიასთან თამაში. კაცმა არის ჩვენ რო ისლანდიაში მოუგო და მე აქ იტალიას მოუგო, ჩვენ რო ისლანდიას ვეთამაშებით, მაგდღეს ერთ მატჩში იტალია ესპანეთს თამაშობს. გასაგებია, მაგრამ არის რაღაც თეორიული შანსი. შენიც რო ისლანდიასთან და იტალიასთან თქვათ, შენასაც შენ ამბობ, მოყვები მაგ მსჯელობაში რომ მოიგო. ბოლო თამაშები ჩვენ აუთ მაინც გჭირდება ისლანდიასთან მოგება. კი, რა თქმა უნდა. ყველა ვარიანტში და გჭირდება. კი ბატონო, მაგრამ ამიტომ იტალიის თამაში მნიშვნელობას კი არ უკარგავ, მაგრამ არანაირად. მაგრამ ასარჩევა თუ იყოს ისლანდიაში მოგება პირველ რიგში საჭირო, ეს? ხო, არა, მე რას ვამბობ, მე იტალიისაც კარგი იქნება შემდეგ ჩაროზე დავაყოლოთ ამ ფანჯარაში, მაგრამ ის ბოლო ფანჯარაც მნიშვნელობას ჩვენ არაფერს არ ვინაღდებთ ამეთი. სურო შემდეგ ისლანდია გადის უკრაინაში. ნუ უკრაინაში არა, რიგაში. რიგაში თამაშია, კი. იქ უკრაინას შეიძლება ილუზიები გაუჩნდეს. რატომაც არა, რატომაც არა, კი. იმიტომ რომ მოიგო ეს, მოიგო ჰოლანდია და იმ ბოლო ორი პანჯერა შესუსტებული იტალიასთან ეკნება თამაში და მე ისევ ის ისლანდია, ჰოლანდიასთან და ხა წარმოიდგინე 4 თამაში რომ მოიგოს, 5 გაუხდება, ხო? ასე რომ ჩვენ აი ამ პარასკევის თამაშის მოგება უკრაინას ხო ცივს ხავს გადაასხავს და ჩვენს უკვე და პლუს თუ იტალიასაც მოუგე ჩვენ უკრაინას საერთოდ უშანსო დავტოვებ. არა, ნუ ახლა იტალიასაც მოუგე. რატომაც არა, აი რატომაც არა. აი რატომაც არა, იტალიასთან მით უმეტეს უხერხული მეტოქე ყავს, ესპანეთი ყავს დამარცხებული, ლიტვა, სერბეთი, საბერძნეთი. ნუ იტალიას ვერ უგებ ჯერჯერობით. მე ჯერჯერობით არ ვიცი იტალიის როსტერი, ანუ შემადგენლობა. მე ვიცი დაახლოებით, ვიცი რომ არ ეყოლება, ანუ ფონტეკიოზე ეს ცნობილია რომ იუტაში წავიდა და არ ეყოლება არც მელი და არც დატომე. მიდი საუბარი ისუ ტონუტის მელი და დატომე, არც მელი და არც დატომე, არც ერთი არ იქნება. ეს ჩვენ გვაწყობს, იმიტომ რომ ჩვენ გვეყოლება. ზუსტად ისე ისინი წინა დღეს თამაშობენ ზუსტად.
თავიანთ გუნდებში, პლუს მილანში და იქ დეფესი თამაშობს კიდე. Და პოლონარაზეც არის საუბარი, ალბათ ვერ მოასწრებს ამოსვლას. Ну ეს მათი პრობლემაა და ჩვენ სისხლზე დაასკავს წყალს, ხო დათო? რაც უფრო ნაკლები იქნება ისეთი დონის მოთამაშეები, ვინც შენ ჩამოთვალე, მით უფრო მეტი შანსი გვექნება, მით უმეტეს რომ ჩვენ ვიცით, რომ თორნიკეც იქნება, გიორგიც იქნება, ტედიც იქნება და დანარჩენი ბიჭებიც, ხო? ასე რომ, თუმცა კარგად გამიგე, ჩემ ფიქრი არ მედის იტალიამდე. ჩემ პირველი ისლანდია. ჩემი ფიქრი არის და ალბათ მწვრელებისაც და მოთამაშეებს არის ისლანდია. რეიკიავიკი აუცილებელი მოსაგები აი რუბიკონივით არის რა ეს უნდა გადაილახოს იმიტომ რომ ესეთი შანსი ჩვენ შეიძლება ძალიან დიდი ხანი არ გქონდეს არ შეიძლება შანსის უნდა დავივიწყოთ ევროპის ჩემპიონატზე განსტილი აი ეს იმედგაცრუება აი შეიძლება როგორი ინფორმაცია გაწუხებს დავიწებული აქ ეს ყველაფერი აი იცი რა არის კონტაქტი მაგრამ თავარია საქმით დაივიწყო საქმით მოედანზე ის მატარებელი წასულია უკვე დამთავრდა ეს ყველაფერი და მე ვიძახთი ყველა ინტერვიუში ევროპის ჩემპიონატამდე რა საკვირველი ევროპის ჩემპიონატის მოპოვება იყო უდიდესი საქმე უდიდესი მიღწევა ჩვენი ქვეყნისთვის და რა ფედერაციისთვის და ჩემთვის პირადად ეს იყო უდიდესი ნაბიჯი კალათბურთის მომავალისთვის და კალათბურთის ყველინდელი დღისთვის იმიტომ რომ წარმოუდგენელი რაოდენობა არის მსურველების სექციებში და სკოლებში. კი. გოგოები, ბიჭები, აი ესეთი მოზღვავება ჯერ არ ყოფილა. ანუ ბუმია ასე ვთქვათ. ბუმია, იმიტომ რომ სწორედ ევროპის ჩემპიონატმა მიცა კიდე უფრო მეტი მუხტი და ბიზგი ამ ყველაფერს, ხო? და ეს ყველაფერი უნდა ავსახოთ ახლა ჩვენ იმაში, რომ კიდე ერთი დამატებითი უდიდესი მიღწევა. ის ჯერ რომელსაც არ მიგვიღწევია, ხო? რომ საფრანგეთ ჩემპიონატზე გავიდეს გუნდი და ესეთი შანსი ახლოსაც არ ყოფილვართ, აი ეს არის ყველაზე ახლო. უბრალოდ რომ გადახედო, შენ გადახედო იმ ჯგუფს, სადაც არის ლატვია, ხო, თურქეთი, საბერძნეთი არის, სერბეთი, ხო. და იქ დიდი ბრიტანეთზე და იმაზე აღარ საუბრობ, ხო? ანუ ეგეთ ესეთ ჯგუფში რომ მოხვედრილიყავით, პრაქტიკულად ჩვენ ვერ გავიდოდით, ხო? და აი ესეთ ჯგუფში მოხვდით, ან ჩვენ ესპანეთის მოგება, აი სად რამდენად გამოგვადგა, ხო? და ამიტომ ამ შანსის გაშვება შეიძლება. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ესე იქნება რა. რომ რეიკავიკში უნდა მოვიგოთ რა. და შემდეგი ფანჯარა ჩვენ ნოემბრის ფანჯარა და იქამდე მე თებერვლამდე აღარ უწევს ნაიმე ნაკრებს თამაში. რამე ხო არ არის კიდე შუაში როგორ ამ ინფორმაცია ხო როგორ რამე ამხანაგურს ხო არ დაგეკმავს? არა, შეიძლებაობით ამაზე არ არის საუბარი და არ მგონია რომ მოესწროს, იმიტომ რომ ამხანაგური მატჩები ხა შეიძლება ილია ზუროსმა გადაწყვიტოს და ჩამოვიდეს აი ახალი წლების თქვა და აი ისეთ როცა არ იქნება თამაშები რომ აქ მოყოფები ხა ვინ გამოუშვებს გიორგი შერვანი ხო რა თქმა უნდა ვინ გამოუშვებს თორნიკე შენგელიას და აბსურდია ამაზე საუბარი მაგრამ რაღაცა მზადების რაღაცას საკვირველია მწვრელები დადებენ და ფედერაცია ხელს შეუწყობს ყველაფერში იმაში რაც წაადგება უკვე თებერვლის ფანჯარას. იმიტომ რომ ჩვენ თებერვლის ფანჯარაში უნდა ვიყოთ ჩვენ თავებზე დამოკიდებული. აბა რა. რომ ვიგებთ გავდივართ. აი ეს იქნება ჩვენი მიზანი ამ ორ მატჩში უკვე აი ნოემბრის იმეებში. და ამიტომ ამბობ, თორე მომზადება რასაკვირველია ეს დაიდება გეგმა და მე ვფიქრობ რომ აი ორი თამაშის შემდეგ ილია ზუროსი ამაზე ისაუბრებს. სუპერლიგის ძალიან ბევრი მოთამაშე აი თუნდაც დღევანდელი ფორმაციის ნაკრებში ხა გამოძახებული ვინც არიან ძალიან ბევრი დიდი წილი ასე ვთქვათ და არის ისეთი მოთამაშეები ყავს ჯერჯერობით სამწუხაროდ რომლებიც უგუნოთ არიან ხო? თუ არის ამ ახალი დუდაზიან ბექაზე. ბექა საერთოდ რატო არის გამოძახებული მაგის მიზეზი ხო არ ვიცი. ბექას ხება ბექას. ნუ იცით თქვენ რომ გუნდო და არის სამი ჩვენი ნაკრების მოთამაშე, აქ არის საუბარი ბექაზე, ანდრონიკაშვილზე, რატიზე და დუდაზე. მე როგორც ვიცი შემოთავაზებები აქვს მათ და ბექას აქ სამხრეთ ამერიკიდან შემოთავაზება და ის გამგზავრა სწორედ იქ რაღაც სიმძიმეზე. აა, ჩასულია უკვე. კი, კი. ქვეყანას უერ დაგვისახელა სამხრეთ ამერიკის რომელი ქვეყნიდან? Ну, ურუგვაიზე. ურუგვაიზე, ჯერჯერობით ეს ვიცი მე ეს ინფორმაცია მაქვს და მაქვე მინდა ბექაზე თქვა რომ კი, ბექამაც ისევე როგორც გუნდის უმრავლესმა წევრებმა ჩააგდეს მოდი ესე ვთქვა პირდაპირ ევროპის ჩემპიონატი, მაგრამ მე ვიცნობ ბექას ძალიან კარგად. იმის გარდა რომ ფანტასტიური ადამიანია, ძალიან დიდი პროფესიონალია, ძალიან სერიოზულად უძგება და ნაკრები მისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო.
Mă aru picro, probeca stii snagrevi da întoarda. Mă picro, probeca se kneva kidev șansi, domi tamașo snagrevi și da, tamașo iserogos mase kadreva da manicis. Da, am istu sari, stai, eu sunt misi, is contracti, ahali contracti, romo se imedim activi ga apormers, da, momoval, nagrevi smarcev, supe, sunt la tocmai și eu. Ai tu da ze da rati? Tu da ze aramak informa, aramak. Borat și acea ciro are și acea vazebe. Serbeci da am taura contracti, borat și acea ciro. Ho, serbeci e harari, tu da. Da, elodeba, da, viciro, ari, șetava zebebi, ramodeni, mehata, da, va concrete. Da, Twiton, da, misi agentebi, da, ratkma, da, uđah, istevrebi, ajam ga dați pe tisti proces și arian, așeleba, e haduda, da, sadme, romelime gunci, un contract de darcesco, ubrao, tisini, e zeben. Iseu dudas twis, halsagre la rapina surzia sa obari, a care sa obari misi ganvitare bistuis, da, imistuis ronagreb sa zgamu adges, da, meci carme pare barom, mireve, sorgada, scotile bazda, dudas sulmale, a halslamde. O, imediat, didihane, ali ne va ocupa. Me, amași tarcum nebulivar, da, rati, romelic. O, la zalian, guagelos, rati, ceni, nici eric, ala dubuteli, imediat, smogu. Nici eres, mă desi, tvat, tunca. Ari erti momenti, romelic, mevi surel diro, Andronica Shulma, Zanian didi curat neva mi-a acționat, da, șromit, moi povo, si stabilul rubă, nu-ți va sta clia. Cavige, Zanian cargi, o, espaneti, o, peiruerki, fantastica, meore espaneti, cargi, o, da, turketi, cargi, o, eski de erdas, mi-a zgaga că te vine, sa da, mi-a srom, ratis, pis, potențial de ale lidia. Autoritate pe iarăș se bume. Horatsu pro, zlergun se tamașe, mi tu pro cargat tamașe. Es, Zanian, este tigirseuli, momenti sa anișnua. Magram, a care sva stabiluroba, stabiluroba. Dar asta cu roile am spus strategii de bagundi. Cavigero America și da, șeizleba u ketesis qos ro arzavide. Sheileba ki ara me dartsmulebuli var. Atistvis u ketesis ikneba Evropis kargu gundchi tamashi, imistvis rom akhlos iqos. Nagrebdan akhlos iqos im qolapertan, rats akhdeba da im panjrebshi romelis kvekneba Februarie, în Panjarași, rati chamovi. Romelii me gundis interesi, arian romelii me kvekani, dan Europis rati smi. Ma, ramodeni me sheileba iqos, mara da konkrete sarut khovara ubralo. Gonia rom ikneba es qvelaperi ikneba am panjris shemdeg. Anu, ai am ori sanakrebo matchis. Ai am ori sanakrebo match da ara februaris panjris shemdeg, ro ragatsa sitskhade ukve ratistan dakavshirebit. Pata bolos care mi-udivar ta bolos își se Islandii da am tarul da survile bitmara, cei noi americani cartul zet sunt aici tchor, omelip se mbiș tamașob pentru că salienți tot adromiet sa mamus da auricula etada, bogas își se usam sucharot, să mă înterner magali vija tavi, o zda ciudem de cula tormet imox da conda terner este sa usari mașini urulen smo uges Indiana scala burtele ma da raz urai ra rakte ba, uca ati ati urat iti cere ba, șeni azriari amitom zalien sa intereso imitoro cei noi tchor odi sa sa idan uca bogas cei ასე ვთქვათ, ყველა ვაქცე ვდით ყურად ღებას და ვარ მოვიდა დრო რო ცოტა ხანი შეხედოს და თუ რაღაცა და ევროპაში ჩამოვიდეს. Და დავიწყეთ. იმ პერსპექტიული და იმ მართლაც უნიჭიერესი ჩიჩი რომელიც თბილისში ნახეთ ყველამ იყო ღრთოვანებული მაყურებელი, იმიტომ რომ ეს ინტერკეტის თამაში შემდეგ მომხსნელები სამეულში მაგრამ მე ვიცი რა მისი პოტენციალი, ჩვენ კიდევ არ გვინახავს მის თამაში. ის თამაში, რომელსაც იგი სულ მალე როგორც ნაკრებში, ასევე საკლუბო დონეზე დადებს, იმიტომ რომ უზარმაზარი პოტენციალი აქვს. ძალიან მაგარი დარწმუნებული ვარ მე. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ ის რომ ის NBA-ში რაც შემკითხე, ეხლა არ თამაშობს, ესე არ გაგრძელდება მთელი ეს წელი, იმიტომ რომ დასვენება დაჭირდება ანტეტეკუმბოს, რაც გავიგე რომ ეგჯერ მიდლტონიც არ არის მოსული და შეიძლება კიდევ უფრო შემცირდეს, მაგრამ ექნება მას შესაძლებლობა. Da, მე ვიცი რომ მილუოკის ხელმძღვანელობის ესეთი ფიქრები არის იქ რომ ეს არის აუცილებელი მომავლის გუნდის ერთ-ერთი სერიოზული საყრდენი სანდროზია საუბარი და მან კითხვის ნიშნები უბრალოდ არ არსებობს. გასულას არ განიხილავენ შენი აზრით ესე იგი მომავალს. Მე ვიცი რომ არ განიხილავენ და ის პროექტი რომელიც მათ ხანგრძლივი პროექტი აქვს მამუკელაშვილი იქ ფიგურირებს თან არ ფიგურირებს ისე მეორე ხარისხოვნად, რომ მომავალში სანდრო უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი საყრდენი მათ. Და ეხა ჩემი ყველაზე დიდი გულისტკივილი რაც შეეხება გოგას. ნიჭიერებაზე თუ მიდგა საქმე, ნუ მე უკვე რამდენი წელია ვიზახი, რომ ესეთი მონაცემების, ესეთი
am intelectist, motamășes, da, tațua și eseti, sodne, da, eseti, am nuanse, bis, matarebeli, motamășes, beuri arari în bieși. Mă ubrau de veru, hudebi, adrem strâns, hanert neitsu abralebdi, han meure neitsu abralebdi, homagat, ori neitsu, haudat, sneleva. Tumca, ucu eme opicro, prom, aram holot, sneleva și asac, mă ragasa și asac, mă șeleva. Gogas, Vargishebis, Momateva, Sajiro, An Misiragasnera, Dasknareva, Mevatko, Progogan Eruilus, Amkola Pridanam, Amas Vatko Dimet Pilishitski. Da, Pelazik Argikneva, Sunelis in Doba, Udides in Doba, Romises Mas, Udides Doba, Arnishna, Sumasternelis, Naswata, Tamashos, Dora, Mets, Ara, Ubrault, Elementa, Tamashos, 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 შეუძლია ამას. Და მე თვითონ ეს აუწერელია ის რაცაც იგი აკეთებს დაცვაში გუნდისთვის. NBA-შიც კი რომ პრაქტიკულად 3-4 ბლოკი მატჩი და კიდე ერთი ორი მაგდენი აცილებული მისი ხელიდან. ანუ ტრაექტორია შეცვლილი ნასროლები, ხო? და ამას გამოყენება უნდა და ნუ ბოლომდე ვერ გავერკვიე, რატო? რა შეიძლება ევროპას რასაც თქვენ ახსენეთ. ეს წელი იქნება გოგასთვის, ჩემი აზრით. Უმნიშვნელოვანესი. Როგორ წარიმართება მისი წლევანდელი, ასე ვთქვათ, სათამაშო დრო, რამდენი ექნება, როგორ ითამაშებს, როგორ გამოიყენებს და თუ კი შემდეგ წელს ვიცით, რომ არ გაუგზელეს მას კონტრაქტი, თუ კი შემდეგ წელს რომელიმე გუნდი მას გარანტიას მიცემს, რომ NBA-ზეა ჯერ NBA-ზე საუბარი, რომ იგი იქნება, იქ და ითამაშა, უბრალოდ ამისთვის იგი უნდა მზად უნდა იყოს, ფორმაში უნდა იყოს და არანაირად ხვი არ უნდა ჩამოუშვას. Da, unde e cost, tavațeul lui, da, zad copnaș. Tu mi-i reps, me goga europiști s-ar mai meteba. Meu picro pro goga și eu zbia, NBA și tamaș. Magram, tu ese ca zel de rogur țari, armgonia, euroligis romeli. Romeli, unde e cost, goga, pitat, uari, uari. Asta, mașin și eu zbia ce am avut, des, da, chiar și eu zbia mașina albat. Ese sunda moixis, da. Magram, ide vertcă la ambo. Goga, pitat, ziar, NBA și donis, mă tamaș, da, mas și eu zbia, NBA și tamaș. Cirdeba, ის რომ რომელიმე მწრელმა იქნება ინდიანაში თუ სხვაგან რომელიმე გუნჩი მომავალწელს და წელსვე ინდიანაში მას მეტი ნდობა გამოუცხადოს, მეტი სათამაშო დრო მისცეს და არ იყოს გოგა ისე რომ აი ხოცი რომ იხედები სკამისკენ რომ ერთი შეცდომა და ეგრევე შეიძლება თოთა არ იყოს სკამზე გადახვიდე. ეს ნდობა აკლია გოგა. ხო აი საკლია და იმედია მოვა და თუ არ მოვა ეს ნდობა ვნახოთ ავალოდოთ NBA-ს ახალ შეთავაზებებს თუ არა და ევროპაში. ევროპაში მისთვის კარები ყველა გუნდისთვის ღია. მისი დაუნის არის ერთადერთი თუ მაინდა მაინც აი თქვათ რომ ტავარეს. Nu, tavare să șeceam să să Europași gamori. Merasu ambu, vigas შეიძლება თქვა და აი რეალმა იფიქროს ყავს ესეთი სტილის მაგა. დანარჩენი ყველა გუნდი დიდი სიამოვნებით. ორ მაგდებელის მანქანა იქნება ჩვეულებრივად ევროპაში მეამაში ღრმადوار დარწმუნებული, თუმცა გოგამ თავის საქმის თუ უკეთიცის და სკაუტებმა. იმედი გქონდეს რომ მეაში დარჩება. Და ბოლოსკე სანამ დავემშვიდობი ჩვენს რადიო მსმენელს და Facebook მაყურებელს კიდევ და კიდევ ისლანდიასთან მატჩი, პატა მე მინდა ძალიან დიდი წარმატება უსურო ჩვენს ნაკრებს უპრინციპულო შეხვედრაში, ყველა ერთად მივა რომ თაღნიშნულ მატჩს თვალყურს საქართველოს პირველ აღზე და შემდეგ უკვე 14-ში ველოდებით იტალიის ნაკრებს. დიდი მადლობა პაატა გურას პაულს, რომელიც ჩვენთან ერთად იყო და ძალიან საინტერესო თემებზე გვესაუბრა და წარმატებები კიდევ და მადლობა, წარმატებები თქვენ და რასაკვირველია ამ მომენტში წარმატებები საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ყველას ძალიან სწორედ ჩვენ ნაკრებს ჭირდება ახლა წარმატება. დიდი მადლობა ყველას, პატრიცემულ რადიო მსმენელებო, ჩვენ ერთმანეთს უკვე შემდეგ სამშაბათს შევხვდებით 15 ნოემბერს რადიო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში. Ახვამდის წარმატებებს გისურვებთ.